ქუჩაში პოლიციამ გაგაჩერა გადამოწმების მიზნით და არ იცი რას აკეთებ ამ დროს, მოგესალმებით ადვოკატი ჯემალი ჩიტიშვილი. პირველი, არ ინერვიულო და შეინარჩუნე სიმშვიდე. პოლიციას აქვს უფლება გადაგამოწმოს კანონის ფარგლებში, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ყველა კითხვაზე ვალდებული ხარ პასუხი გასცე. შენ ვალდებული ხარ წარადგინო პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტი, მაგრამ გაქვს უფლება იცოდე თუ რატომ გაჩერებენ. თუ კითხვა გადადის დაკითხვაში, გახსოვდეს, გაქვს უფლება არ მისცე საკუთარი თავის წინააღმდეგ ჩვენება. ასევე ნებისმიერ დროს შეგიძლია მოითხოვო ადვოკატი. ყველაზე დიდი შეცდომა პანიკა და ზედმეტი საუბარი. იმოქმედე მშვიდად, იცოდე შენი უფლებები და არ გასცდე კანონით დადგენილ ჩარჩოებს, რადგან სწორ ქცევას შეუძლია თავიდან აგაცილოს სერიოზული პრობლემები. იდენტიფიცირება კი პოლიციის უფლებაა. გადამოწმების შესახებ კი უნდა შედგეს შესაბამისი ოქმი. და გახსოვდეს, ნებისმიერ დროს თუ რაიმე შენთვის გაუგებარია ან ადგილი აქვს კანონდარღვევას სამართალდამცავების მხრიდან, აუცილებლად გამოიყენეთ თქვენი უფლება ადვოკატის ყოლის შესახებ. მეტი საინტერესო ინფორმაციისთვის კი გამოიწერეთ ჩემი არხი.